კახა კუკავას პარტია მერაბ სამადაშვილის წინააღმდეგ საქმის აღძვრას მოითხოვს. სამადაშვილი ნაძალადევში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატია. დაპირისპირების მიზეზი ნანა ლეჟავას გადაცემა კვირის რეპორტაჟში გასული ფაქტებია. ამომრჩევლებზე ზეწოლა, დაშინება, მუქარა, მოსყიდვა-რეპორტაჟში ჟურნალისტის მიერ ჩაწერილი რესპონდენტები მაჟორიტარობის კანდიდატის უკანონო ქმედებებზე საუბრობდნენ. ნაძალადევში კუკავას პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატი ჯაბაჯიშკარიანი პროკურატურას მიმართავს და მოუწოდებს სიუჟეტში ნახსენები ფაქტები გამოიძიოს. თავისუფალი საქართველო მართველი პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატებით დაინტერესებას იმ საერთაშორისო ორგანიზაციებსაც თხოვს, რომლებიც წინა საარჩევნო მონიტორინგს ატარებენ. ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს პროკურატურას სასწრაფოდ იქნას აღძრული საქმე და გამოძიებული დაკითხულ იქნან ის მოწმეები, რომლებიც გუშინ კიდევ ერთხელ მეორებს საუბრობდნენ სამადაშვილის მხრიდან წინა საარჩევნო გამომრჩეველთა მოსყიდვის ფაქტზე, დაშინებაზე და სხვადასხვა კრიმინალური, ასე ვთქვათ, ღონისძიებების გატარებაზე.